ბავშვთან ერთად დაფიქნები. თავისუფლების ხუთ ნომერში ვცხოვრობ 3 წელია და გამომიცვალი უკვე მე18 საცხოვრებელი ადგილი. არც ერთი ლარი დაფინანსება არ მქონია. არც წასულებისგან, არც მასულებისგან. ცუდად ვარ, აკიდებული მაქვს ბევრი უმძიმესი დაავადება. დაპირებები იყო, ვის არ მიუმართე რამდენი განცხადება საპატრულოში მივედი, ყოფილ ვარ უშიშროებასთან ყველგან, მომხედეთ, ცუდ მდგომარეობაში ვარ. პირობა მომცეს, რომ ჩამოვარდებოდა ვიღაცას ქულები, მოგემატება ჟანა, თქვენ ხართ უკიდურეს მდგომარეობა გაქვთ, ბინისქირას არ მიხდიან არაფერი, დღეიდან ჯდებით მე და ჩემი ბავშვი აქ. არსად არ მივდივარ. აბლოთი არ ვიცი რას წარმოადგენს, რომ ელი დეპარტამენტია ჩილაჩავამ ხელი მკრა დღეს და თიდები ჩამიყოლია და ისე გავიდა. ბენზინს გადავისხამ და ისე ამას გადაუწყვეტავ დღეიდან, ასე არ გავჩერდები. აქ ვარ მე, არ დავჯდები მე. ისეთი ბავშვი ნახა და იმას რომ ბინას არაძლებს მოვიყვან ამბავ. დავიკავე ხელში, ან და წავიყვან მე ჩვენს მინისტრებთან და მოუვარონ ემათმა და არც მჭირდება არც ბინა და არც არაფერი.